თბილისიდან და ბათუმიდან მოწვეულმა მაღალკვალიფიციურმა ექიმებმა ოზურგეთელ მოსახლეობას უფასო სამედიცინო გამოკვლევები ჩაუტარეს. ფრანგული ფარმაცევტული კომპანია სერვიესა და კლინიკა ავერსის მხარდაჭერით ამჯერად აქციის ფარგლებში გამოცდილმა მედიკოსებმა 100-მდე ადამიანი სამი მიმართულებით: არტერიული ჰიპერტენზია, კარდიოლოგია და ენდოკრინოლოგია გასინჯეს. სერვიემ არა მარტო ოზურგეთელი მოსახლეობის სამედიცინო შემოწმებაზე, არამედ მათი მაღალეფექტური და მსოფლიო დონეზე აპრობირებული მედიკამენტებით უზრუნველყოფაზე იზრუნა. ვკურნალობ 10 წელია უკვე დიაბეტზე. ეხლა დღეს აქცია ჩატარდა და რა ვიცი, ლამაზად მიმიღეს, წამლები დამინიშნეს, გული გამიკეთეს, რომ არ იქნები ცუდათო და გამომიშვეს. კმაყოფილები ვართ, რომ მოვიდნენ და გაგვსინჯავენ. შაქრის დიაბეტი მაქვს მე. და გულიც მაწუხებს. გული მაწუხებს მე და შემოწმებაზე ვარ. და ამ აქციებით, რა ვიცი, ყველა კმაყოფილია. დღეს საშუალება მოგვეცა კომპანია სერვიესა და კომპანია ავერსის ერთობლივი ღონისძიებით გაგვესინჯა სოციალურად აუცველი პაციენტები, რომლებმაც სრულად უფასოდ მიიღეს კონსულტაციები, მედიკამენტები, მითითებები მიეცათ. თუ რა სახის გამოკვლევები გვჭირდება, ჩავატაროთ იმისათვის, რომ არსებული პათოლოგიები ხშირ შემთხვევაში არ განვითარდეს და არ გადაიზარდოს ისეთ მდგომარეობებში, რომლებიც ხშირ შემთხვევაში ფატალურად მთავრდება. დღევანდელი პაციენტების უმრავლესობა მაინც უჩიოდა გულს, გულის იშემიური დაავადება ალბათ წამყვანი იყო, არტერიული ჰიპერტენზია და ჩვენ ძალიან ვეცადეთ, რომ ამ მოკლე გასინჯვის პერიოდში ლაკონურად ჩამოგვეყალიბებინა თანამედროვე მედიცინის მიდგომა და მართლა რეალურად დახმარებოდით პაციენტებს, რაშიც ისევ და ისევ გვერდში დაგვიდგა ფარმაცევტული კომპანია სერვიე თავისი წამლების მდიდარი და მაღალხარისხოვანი არსენალით. მინდა მოგახსენოთ მე როგორც თერაპევტი და კარდიოლოგი ძალიან ინტენსიურად ვიყენებ ამ პრეპარატებს. აქციის ფარგლებში მოგვეცა უნიკალური შემთხვევა არა მარტო კონსულტაციის, არა მარტო გლიკემიის შაქრის განსაზღვრა და შესაბამისი დანიშნულების მიცემის, არამედ მიწოდება პაციენტისთვის პრეპარატების, აქ კონკრეტულად მიდის ძალიან ხარისხიან პრეპარატებზე საუბარი, ეს არის ფრანგული ფარმაკოლოგიური კომპანიის პრეპარატები, რომელიც მთელ მსოფლიოში არის აღიარებული როგორც სტანდარტ, მათ შორის დიაბეტის მართვაში, აქ მიდის საუბარი დიაბეტონ MR-ზე, ანუ სერვიეს პრეპარატებზე. კომპანია სერვიე კარგად არის ცნობილი ექიმებისთვის, პაციენტებისთვის, რადგანაც ეს პრეპარატები განსაკუთრებით მინდა გამოვყო რამოდენიმე, მაგალითად ჰიპერტენზიისთვის სამკურნალო პრეპარატები, რომელიც მაღალი ხარისხის, მაღალი ეფექტურობით გამოირჩევიან. ეს არის არიფონი რეტარდი, ნოლიპრელი, პრესტარიუმი, პრესტანსი. ამ პრეპარატებით ჩვენ გარკვეულწილად აი უზრუნველყოფას ვახდენთ შესაძლებლობის ზაგვარად ამ აქციის პირობებში. ასევე ტიპი 2 შაქრიანი დიაბეტის სამკურნალო შაქრის დამწევი, ანუ ანტიჰიპერგლიკემიური პრეპარატი, მაღალეფექტური და უსაფრთხო დიაბეტონი ემერი 60 მილიგრამი. ასე ძალიან პოპულარულია პრედუქტალი ემერი, რომელიც დღესდღეობით ერთადერთი რეკომენდებული მეტაბოლური პრეპარატი გახლავთ სწორედ გულის იშემიური დაავადებისა და სტაბილური სტენოკარდიის სამკურნალოდ. ფარმაცევტული ორგანიზაცია საქართველოში 1989 წლიდან ფუნქციონირებს და რეგიონებში უფასო გამოკვლევებს მუდმივად ატარებს. როგორც სერვიეს რეგიონულმა მენეჯერმა თამარ კიკალიშვილმა გვითხრა, ისინი გურია საქველმოქმედო აქციით კვლავაც ეწვევიან.